ვამერზაი, მოგესალმებით მეგობრებო და დაგიბრუნდით ისევ ფუტბოლით. მეგობრებო, ოღონდ ამჯერად ვითამაშებთ საქართველოს გუნდით. თქვენ კი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ და ვიდეოს დალაიქება. მოდით დავიწყოთ მეგობრებო. ვიღაც აუთო გეიმერიო, რო წერს კომენტარებს და ის ასევე ეგაც მაგარაც გამომიწერა არხი მეგობრებო. დაალაიქა ჩემი ვიდეო და მიკომენტარა კიდეც და დიდი თხოვნა არის რომ მაგასაც გამოუწეროთ არხი. დავიწყოთ. კვარაცხელია პასი მიქაუტაძე. მიქაუტაძე მივიდა და არტყა გოლ აბა რა. 1-0 პირველ ტაიმში ანგარიშზე. რეკლამა ჩაირთო მეგობრებო. მაგრამ არა უშავს. გვაწუხებს ხოლმე ზოგჯერ რეკლამებიც. დავაი. პასი მისცა წინ. კვარაცხელია მიქაუტაძე მგონი ანგარიშის გასწორება კიდევ უნდა. დარტყა გოლ! პირველ ტაიმში მიქაუტაძე ბრწყინვალე ლეგენდარული თამაში. აბა რა, წავიდა. არა, კვარაცხელია როგორ მოატანა? კვეკვესირი პირკველია. ო, არ გაგიშვებთ გენაცვალე. არ იდარდო. მეგობრებო, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. დავაი. გატარ მოარტყავს გეტარმო. არა, აი, მამართ. მამართას ჯერ ხუთზე არ არის, მაგრამ ხუთზე მოვა. დავაი, ნელი პასი. მოდით. წინ მოდი. ბოლომდე მოდი. მოდით. პირკველიას უნდა მატაობა. Teams looking to establish control. Knocks it towards to the front. კვარაცხელია მივიდა და გოლ! 3-0 პირველ ტაიმში საქართველო აპობს. აბა რა. Seeking out a pass. მეგობრებო, მიწევს მიქაუტაძე დღეს რაღაც ხოძია. მიქაუტაძე! სად შეიჭრა, ნახეთ! არა შტანგა, მაგრამ ძალიან დაუფასოთ ეს შრომა. სად შეიჭრა, აცილა, მაგრამ ნახეთ მეგობრებო. არა, ეს არა. სად შეიჭრა? ხო შეეძლო უკან გამოეგდო მოეტყუებინა, მაგრამ არა. გაბედა. კვარაცხელია! მიქაუტაძე სააღოლ ძალიან კარგი თამაში ჰქონდათ. პასებზე იძლევიან. მიქაუტაძე ისევ მიწევს კარისკენ. მოატყუა ერთი, მოატყუა ორი, დაარტყა, აუღო მეკარემ. ელნანი არის თავისი მეკარე. დავაი! აბა რა! წაართვა, არა! მიქაუტაძე წავიდა, არა, არა! მთავარია. მთავარია მეგობრებო. არ წავაღოთ, თორე იყო 3-1, მაგრამ არ გვაწყობს ჩვენ. მიქაუტაძე, მოატყუე ბიჭო ერთს. არ შეგიძლია? გადაატარა! ლეგენდარული თამაში მართლაც მეგობრებო. მიქაუტაძეს გამოგონილია. დაფარე, დაფარე, არა. დავაი. შეიცვალა. ე. Keeping possession nicely. ძმა, არ კვარაცხელია. ნენელა, ნენელა მიდის მოტყუებით. არ ჩქარობს. როგორც ვიცით, კვარაცხელია. არა და მატა და ქოჩორაშვილმა პირველ ტაიმში უკვე მეოთხე გოლი. საღოლ ქოჩორაშვილო. აბა რა. მეგობრებო, პირველ ტაიმი დასრულდა. პირველ ტაიმი დასრულდა, შევცვალოთ ვინმე? გიორგი ლორია, ლოლიაო რა დაწერეს. მოდით დავაყენოთ. მოდი იყო ისევ ეს. ისა ბიჭო, ისა, აბა რა საქართველო ყველგან მოიგებს სომხეთთან. სომხეთთან როგორ ამბობდა ის კაცი, მამარდაშვილს უჭირს, კვარაცხელია ვერ თამაშობს. ასე რომ მიგონიათ რომ მოგვიგებთ, თორე 9-1 დამარცხდნენ. გაჩუმდნენ ყველა. აბა რა,. კვარაცხელია! რა კარგი შეტევა, რა კარგი შეტევა! კარგიც რომ მოძრაობა. არა, კარგი მოძრაობა. მოატყუა ერთი, მოატყუა ორი, არა, არა, კუთხური. ძალიან კარგი მოძრაობა იყო, ნახეთ 1-1-ზე. ნახეთ. თავი. Firing from the corner. აბა რა, დაარტყმა. არა, დავითაშვილი დღეს რაღაც არ არის. ამ ვარჯიშები მგონი. დავაი, აბ არა. მაწონზე გამიშვა, ეხლა მაწონს ვანახებ ამას. აი. იყოს ყვითელი ბარათი, არაფერს არ დაგვიშოვებს. დავიდა, წავიდა, დავაი კვარაცხელია თუ ქოჩარაშვილი, ქოჩარაშვილი წავიდა. ქოჩარაშვილი, რა სწრაფია? აი, ე, ქოჩარაშვილი შევიდა. რა კარგი შესვლა, რა კარგი შესვლა დაარტყი, დაარტყი, ქოჩორაშვილი, რა კარგი შესვლა იყო. არა მეგობრებო, მართლაც აი, ვერაფერს ვერ ვიტყვი, ისეთ კარგი შეტევა ჰქონდა ქოჩორაშვილს. მიქა უტაძე არ ნებდება. საიდან დაეწია? კვირკველია. ისე რომ მოგვეხსენებათ მეგობრებო, რომ კვირკველია სწრაფი არის ძალიან სინამდვილეშიც. არ დამატა. საღოლ დავითაშვილმა ხვეულა! აა თუმცა ჩახვეული შეიძლება არ იყოს, მაგრამ ხო იყო. არ. ჩაჩეხეთ ბიჭო. მამარდა! საღოლმა მართას. აი. არა. Pretty comfortable piece of defending. მოდით. მოდი, მიქაუტაძე ლეგენდარული ფეხბურთელი. არ კვარაცხელიამ მიიღო მაინც რაც უნდოდა და არტურაშვილი. არ, რა სლაბები დაარტყეს ბიჭო. დეჩიბაკი, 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 დეჩიბაკი. მოდი. აბა რა. აა, მიშლის ინერვებს ეს თამაშგარეები. Carrying the ball forward. აკვესი ნელ-ნელა ესე შევიწვიოთ. Some minutes will be added after regular time. Heavy shot. Rattles the post. დარტყა. They are making a change. Trying to find the target. მეექვსე გოლი რა გახდა ბიჭო? მიდი. Forward long საღოლ! რა მაგარი ჩავახვიე. არა, მაინც მოვიგეთ მეგობრებო. მაინც გავიტანეთ ჩვენი. მეგობრებო, დღეს ჩვენ ამით დაგემშვიდობებით და თუ გინდათ კიდევ ესეთი ვიდეოები გადავიღო, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში დაწერეთ რა ვიდეოც გადავიღო. დავითაშვილმა 70%-ით მაგრა ითამაშა, ქოჩორაშვილმა 59%-ით. არა, გოლი ვინ გაიტანა? დავითაშვილმა 70%-იანი გოლი გაიტანა, ქოჩორაშვილმა 59%-იანი გოლი გაიტანა, 20%-იანი კვარაცხელიამ გაიტანა, მიქა უტაძემ 9%-იანი და მიქა უტაძემ 4%-იანი ხათაობთ. მეგობრებო, დღეს ჩვენ ამით დაგემშვიდობებით. ამისათვის, თუ კიდევ ესეთი ვიდეოები გინდათ გადავიღო, დავდებ ვიდეოებს, ამისათვის გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეოები. ნახვამდის, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში და რა ქვეყანას ვეთამაშო, აი ეგ აუცილებლად დაწერეთ ვიდეოში და რამდენით რამდენი გავაპო. თქვენი სასურველ მოთხოვნებს შევასრულებ. მეგობრებო, ავიდეს 10 წუთზე ეს ვიდეო და ავიდეს ეს ვიდეო 200 ნახვაზე და მომემატოს ამით 83 გამომწერი მომემატოს. მეტი არაფერი არ მინდა და აუცილებლად აი ისეთ ვიდეოებს დავდებ ხოლმე, აი არ მოგწინდებათ. მეგობრებო, როგორც თქვით, დღეისათვის სულ ეს იყო, ეხლა კი ნახვამდის, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.. ნახვამდის, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ჩემი ვიდეოები. ნახვამდის.